ყოველ წელს ერთი და იგივე სცენარია: ფოთლები, მტვერი, ტალახიანი ფეხსაცმლის კვალი, წვიმისგან დაწინწკული ფანჯრები და სახლი მუდმივად ითხოვს ყურადღებას. მაგრამ იცით რა? გამოწვევა მიღებულია, იმიტომ რომ მე მყავს ჩემი სუპერგუნდი სუფთა სახლისგან. გაიცანით ფლორას პროდუქტები, რომლებმაც ჩემი დამოკიდებულება დალაგებისადმი სრულიად შეცვალა. წვიმის წვეთებისგან დარჩენილ ლაქებს მინის საწმენდი ერთი მოსმით აშორებს. აღარანაირი ზოლები და ნაკაწრები. რეზინის პირი სრულყოფილად წმენს მინის ზედაპირს და არ სჭირდება არანაირი გაშრობა. გრძელსახელოივიანი ცოცხით და აქანდაზით 1-2 მოძრაობით ვაგროვებ გარედან შემოტანილ მტვერს და თან კომპაქტურია და ადვილად ვპოულობ მის შესანახ ადგილსაც. უნივერსალური ჯაგრისიც მაქვს, რომლითაც რთულად მისადგომ ადგილებსაც მარტივად ვასუფთავებ. ასევე მაქვს ფლორას კომპლექტი, რომელშიც შედის სათლი, მოპი და საწვრი. ეს კომპლექტი საოცრად კარგად უმკლავდება ტალახიან ლაქებსაც, რაც მთავარია, საწურიც იატაკს თითქმის მშრალს ტოვებს, დამღრელი ლოდინი სანამ იატაკი გაშრება წარსულს ჩაკვირდა. გამოწვევა დაძლეულია. როცა სახლში ფლორას ხარისხი და სუფთა სახლის მრავალფეროვანი არჩევანი გაქვს, არანაირი ამინდი არ არის საშიში.